ხელოვანის ნინო ჩუბინიშვილის გამოფენა სახელწოდებით What would it mean to live tiptoe dancing ან იქნებ დავრჩე პეპლად ომში. TBC კონცეფტის მულტიფუნქციურ სივრცეში გაიხსნა. გამოფენა ორ სართულზეა წარმოდგენილი. Პირველზე ხელოვანის მიერ სხვადასხვა დროს შექმნილი სკულპტურები და ინსტალაცია, ხოლო მეორეზე 1998 წელს შექმნილი ნამუშევარი, ხელნაკეთი წიგნი ელენეს, რომელიც მან თავის შვილს ელენეს მიუძღვნა. ორ სივრცეთ არის ეს გამოფენა, ერთში არის წარდგენილი ჩემი წიგნი, რომელიც დავხატე 98 წელს, დავხატე ჩემ შვილს ელენეს, როცა 6 წლის იყო. და ნუ დღეს გამოვეცით, წარმოიდგინე რამ ბავშვს დავუხატე 6 წლის, რომ იყო ზღაპარი და დღეს გამოვეცით. ამიტომ მთელი ერთი წელი მე და მარიამ კაკაბაძე, დავით კაკაბაძის ფონდი ვიყავით დაკავებული ამის გამოცემით, ამ წიგნის. პარალელურად, აი მეორე დარბაზში აქაც არის წარდგენილი, არის სხვადასხვა დროის ნამუშევრები, მათ შორის არის 2019 წელს გაკეთებული ცოტა ადრე და ორი სრულებით ახალი ნამუშევარი, რომელთა შორისაც არის კავშირი. აი ორ დროს, ორ მომენტს შორის დროის არის კავშირი, რომელიც რაღაცნაირად მსგავდება ტექსტშიც და რაღაც დეტალებია, რომლებიც რაღაცნაირად უფრო კითხვებს სვამს. დღეს გაიხსნა ნინო ჩუბინიშვილის პერსონალური გამოფენა, რომელიც მოიცავს მის ნამუშევრებსაც და ასევე მის წიგნს. ხელნაკეთი წიგნი არის მისი ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარი მის შემოქმედებაში, რაც ესეთი ბაზისეული ნამუშევარი არის. ჩვენ ვითანამშრომლეთ ამ წიგნის აღდგენის პროექტით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან საინტერესო ეს პროცესი, იმიტომ რომ ეს ძალიან სპეციფიკური ნამუშევარია. ხელნაკეთი, რომელიც შეგიძლიათ მეორე სართულზე იხილოთ, სექტემბრამდე იქნება ის გამოფენილი და ასევე მისაწვდომი იქნება საზოგადოებისთვისაც. პირველთ არ ხედავ, რომ კესთებო და უკვე ვიყავი, მაგრამ იმდანად მრავალმხრივი არის, რომ ბევრი კომპონენტი არის, რაც თავარია ცენტრი ამ ყველაფერს არის წიგნი, რომელიც ნინომ გააკეთა ბევრი წლის წინ და ვიზდებოდი ამ წიგნთან ერთად, ამიტომ ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი იყო და ვფიქრობ, რომ უმნიშვნელოვანეს ფაქტია, რომ ეს წიგნი საბოლოოდ გამოიცა და ხალხი ამას ნახავს. ეს ყველაფერი როგორ კეთდებოდა, ამას უყურებდი და ამიტომ ძალიან მაინტერესებდა საგამოფენო სივრცეში როგორი იქნებოდა და ანუ როგორ იქნებოდა ინსტალაცია თვითონ ამ ყველაფრის და ისეთია, როგორიცაც ველოდ. ძალიან კარგი ჩემთვის, ყოველ შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდე მეორე ზემოთ რაც არის ეს წიგნი, იმიტომ რომ იმ წიგნსაც ძალიან ბევრი წლების წინ, როდესაც გააკეთა, ნინო, იმის შემდეგ ფიქრობდით, როგორ შეიძლებოდა ამის რეალიზება იმ წიგნის ფორმით.